Se kokë më ka fagatë. Isha për natën e fandango i vot ai gjithë gjithë. Isha apo lula dogare. Ta kurëm ulë arë tilas. Ta kurëm. Pirëlis më sa më sinë, pirëlla çimë otë sinë më ora laç. Pirëlli kondesa. U krau më otë, më sa më ore, më otë, më sa më ore. Ond. Qoveli notë sta gruli seni spin. Ai notë smer u krau pirëll sims. Më otë pirëlli, më sa më ore, më otë. Ma sekretë borgjer. Am șemtot și adică un banimente. Mhm. Noi camraul pe unul. Melodia e sare. Ma garbi. Am îți vorbă la orpelomani. Eha, orice cois gagete. Ce am avut să te bicvemot? Ucrau mesame da meore simi gaxe. Pinul meore la ce ucrau mesame, meore, meore ghia, mesame, mesame ghia, meotche, mesame latchi. Te insertavi. Majori. Anu. Mesame sim pirolla chi me khutra me 4 me 2 latchi. Ciao qua. 1 2 3 1 2 3. Stulashi rogorchte. Khar anotem shvitem. Mi major chamo qra. Pirveli sim ghia, pirvelshi mesameshi pirvelshi ghia, me 2 sim ghia, mesameshi pirvelshi ghia da la minore. Ami shemdek mesame sim me 2 latchi. Me 2 sim ghia. Meore simi pirvelshi ghia, mesameshi pirvelshi ghia, mesame simi meoreshi pirvelshi meoreshi. Ano. Ori titit gyorli. Tara. Ezar gaget. Da iser mi major. Falseta, asta e zahia falsa, falsete biest, spatar batra teme. Mesame falseta, mesame tema. Agra tema. Mi majori kata rebuli, calke, da istalo, trioli, asta e tipo zloba. Cera ti ti zemo. Amo kura, ola, ola sims. Ho, ehe, Ისრო ლამის ხელის გული დაინახო. მდგომარეობაში რა გაჩერდა ხელი. შემდეგ ნეგატი თი არის წამყვანი, მაგრამ ვაფშე სხვა თითებიც მიყვება. ქრებოთ და ისე ცერათი თი ქრებოთ. აჰა. აი ესეთი მოძრაობა. აჰა. გინეკოლოგის მოძრაობა. გასაგები. ხო, და არ გააკეთო ასე. ხო, ხელი სტრიალი. ერთ მოძრაობა, აი ჩასვლა არის დელი მოღამი. Ert mozdrobas unda ori sakme gaageto. Ez ari trioli, robel chkarash ghers ese. Gazala mas musasvenia. Ega sakutri ritminis gan shedgeba. Chagora ori trioli amokra. Ez ari erti takti. Chagora ori trioli amokra. Chagora
მოკრა ორი ფრიოლი ამოკრა. ეხლა მე დავუკარი ორი ტაქტი. აჰა. მიმაჟორს. შემდეგ არ მოდიხარ ერთი ლადი ტაქეთს. აჰა. და უკრავ ერთ ტაქტს, ანუ ჩაკრა ორი ფრიოლი ამოკრა. ჩაკრა ორი ფრიოლი ამოკრა. გარბოდიხარ მეხუთე ლადში. იგივეს. ჩა არა, პროსტა ჩაკრა. მეხუთეში, მეოთხეში, მესამეში. ერთი, ორი, სამი. როგორ ჟდება ფლაში? ერთი, ორი, სამი. და ბოლოს მიმაჟორს იღებ და ჩაკრა ამოკრა ცერათით. Вообще, სასრულელი ამოკრა გააკეთო ცერით. Вот, თორშე რომ მიიტყა ხელი. სათავეს გავიგეთ. ამის შემდეგ არის შემდეგი თემა. პირველ სიმზე არის ეს ხუჭუჭები. უფრო ვიზუალური ეფექტია და მარიაჟობა, ვიდრე რაღაც მუსიკალური დატვირთვა ამ ნაწილს არა აქვს არანაირი. Просто ვანახე რა ქნა ტიპმა ეს მომენტია. და როგორ ხდება ეს, ხო? წინასწარ მეოთხე ლაჩი კიდე საჩვენებელი თითილი, შუა თითი პირველ სიმზე მეხუთე ლაჩი. უკრავ პირველ სიმს. აკეთებ ლეგატოს, ანუ ჩამოფუტვას და საჩვენებელი თითი გადმოდის მის ადგილას. უკრავ უკვე მეორე თითით, ხო? აჰა. იგივე ერთებ უკვე მეშვიდე ლადიდან ჩამოფუტვა და საჩვენებელმა თითმა დაიკავა იგივე ადგილი, შუა თითი. არა თითი ისე. აი. ან ფაქტურად 3-3 ნოტი ეღოთ ამ 3 ნოტიდან შვანა ნოტი არ იკრება მარჯვენა ხელით. სრულდება ამ ჩამოკუტვის შედეგად. გასაგებია. ეხლა უკვე უკან წამოვიდეთ უნდა. მე-12 ლადიდან. იგივე გზას გამოდიხარ უკან. ამ წაღმაი არა უკვე მაგარია. შემდეგი. ერთი აშვა ჩასვლა უნდა მაგე? ჰა? ერთი აშვა. რაც ძირაც მაგე მე ორჯერ შვები. გაი. მერე მოდის ესეთი რამე. აქაც იგივე პონტია, მეორე ნოტი 3-3 ნოტი იქნება, მეორე ნოტი არის ჩამოკუტვის შედეგად მიღებული. იგივე სიმზე? ნოტ საკეთები. ხო. პირველ სიმზეა, ყველაფერი მეოთხე ლადში, ხო? მეხუთე არის ბარი, ბანი? ანჯერ მეექვსე. ხო. მეშვიდეში, მეოთხეში, მეშვიდეში, ბანი უკვე აღარ გინდა, თავიდან ხო დაკრულია და არ შეეხო, რო? პროსტა ღიას აკეთებ იმას. მე-4-ში, მე-7-ში ისე. გარბოდიხარ მე-5 ლაჩი და ბანი იწლება მე-5 სიმი. ხო. ხდება. ეს რომ მე-5-ში, ეს რომ მე-8-ში იქნება. ხო. მერე ბანი ისე მე-6 სიმი, გარბოდიხარ მე-7, მე-10-ში. მერე მერვე მე-12-ში, ბანი მე-5 სიმი. ეფექტურია. მაჟორი ისე აკორდი მაგრამ არა თითი აღარ ჭირდება თან ახოთ ეს ხელ ხელ რო შეიშალოს ნეგატივი ხო ცოტა ხან შუ დავიდეს მე-6 სიმზე მე-4 ლაჩში ხო თით მოაცილე უკრავ აპოიანდოს ზერათითი და დაკნობა ხო აკორდი ნეგატივი მე-6 სიმზე მე-4 ლაჩში ისე მე-6 სიმი აკორდი ჩაკო უშვებ ნეგატივს ხელი არ შეუშალოს მე-5 სიმს უკრავ მე-5 სიმს და მარტო ამოკვრა ანუ შემდეგი არის ლა მინორი. აი, უკრავ მე-5 სიმს, ამოკრა ჩაკრა. ნეგატივით მე-5 სიმი მე-3 ლადში, უკრავ მე-5 სიმს ისე, ამოკრა ჩაკრა. მე-5 სიმი გვინდა ახლა მეორე ლადში, ნეგატივით მოცილდება და შუა თითი აი ნაცვლებს ზემოთ. გასაგებია. უკრავ მე-5 სიმს და მარტო ამოკრა საკეთები. გასაგებია. დაგრძელება. უშვებ ამ თი ძაბრუნებ უკან, ისევ მე-5 სიმს უკრავ. მე-6 სიმი მე-3 ლადში ნეგატივით ამოკრა ჩაკრა და მე-6 სიმი გვინდა ახლა პირველ ლადში. საჩვენებელი თითი ამოდის ზემოთ მე-6 სიმზე პირველ ლადში. უკრავ მე-6 სიმს და მარტო ამოკრა. ანუ ამის შემდეგ აფარებ ხელ სიმებს და აკეთებ დასარტყამ ინსტრუმენტის იმიტაციას.
და ფოს არ უთქო, просто მოძრაობებს დაგული სად ზემოთ, სად ქვემოთ. Შენ თუ მანამდე ტრიოლი გეკრება კაი და მოღამებული, მაშინ რო იყო იმ ნაწილში, შეგიძლია ეს ტრიოლიც გამოიყენო ამ რიტმში, ხურე? Am sat că trei ori nebismir tu lazi ceasul. Hori, tu la. Eti ori sami iot cu huti epsi și vidirva. Eti ori sami iot cu huti epsi și vidirva. Am rva tu la unde. Kinda e sam ze kirigine și vidirva. Eti ori sami iot cu huti epsi și vidirva. A tu gina eti ori sami iot cu huti epsi și vidirva. Sunt trei ori viagete. Ანუ იმპროვიზირებულად შესაძლოა გიხარდება იქ ჩასვა. ოღონდ ვიმეორე, ეგ ცალკე უნდა იყოს ძალიან კარგად და ეს მოძრაობა ტრიოლი, ანუ ამოკრა წერი, შაკურა, ჩაკურა. უნდა იყოს შეთუ როგორც ერთი რაღაც მოძრაობა. ეს სამ მოხმედებიანი გასაგები. ილეთი. აი რა დავით რო ჟვინდი მოგეცხო ხელ და დაფერთხე. ეს ანუ ოპოზიციის რომელიმე წარმომადგენელი ჩამოგეკიდა რა, უნდა განაკეთო. მოგეკიდა და კარგი ერთი. ამის შემდეგ აკეთებ ლა, სოლ, ფა, მი, ეს აკორდებიც. აბარაულია ლა მინორი. ხო. პარე და ორი სემი, მაგრამ მესამე ლაჩი და მესამე სემი მეტადა. პირველ ლაჩი. მესამე სემი მეტადა. აკაც და მი მაჟორი. უკრავ რას. რა ხდება აქეთ? წერათი ძალიან მსუბუქად უთქავს აი ამ ადგილას. ძალა არ მიატარო გიტარას გატეხავ. რა რაღაც ხმა ისმის. თითქოს რაღაც ძალიან ცე ენერგია დავხარჯე. და არტყი, ამოკარი, ჩაკარი, ამოკარი. Всё, ეს მე აქ დაარტყა სიმების ლაძ მიხეთკების ხმა გამოს. ეს წრბილად. ისე ამოკარი, ჩაკარი, ამოკარი. ზემო ხანახან წერათი დუღავ. და არ დაიგინე. ისე მე ხუთ ლაჩია. ბარე რა. ჩაკურა, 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 ჩაკურა. გასაგები. Всё. That's all.